ჩემი საყვარელი საქმიანობა სიმღერა, ტანვარჯიში, ხატვა, მუსიკა და ცეკვა. ცეკვაზე არ დავდივარ და ადრე დავდივდი, იმიტომ რომ იქრო ტვერი იყო. მე მტვრისან ალერგია მაქვს და მახველებდა. ტვერი რა ვარ ყოფილიყო მე მინდომი. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარბი. ორიეთი ასე სიმღერაზე თავდავდივარ, მაგრამ კარგად ვიცი სიმღერა. ვღერი ქართულ, თურქულს და ინგლისურ სიმღერებს. ჩემი საყვარელი სიმღერაა კანფეტების თოვლი. გარეთ თოვლა თოვდა თოვდა, მაგრამ სულ არც იონა. თეთრი ციდან ფიფქის ნაცვლად კანფეტები ციოდა. ეზოში შემომეგებდნენ მოსეინე წყვილები. კანფეტების ჭამისაგან შავი ჰქონდა ტკბილები. თურქული სიმღერების მოწოდს. მაგალითად იოლა. იოლა, იოლა კადერიმ იოლა, აჩელ ერმანა იოლა, ნედეოლსა დერთ ბაბასა ამერი. ინგლისური სიმღერებიდან მომწონს Dancing Monkey. Oh my god, the situation shine. Take your hands, man, in the mist and walk the night. Oh, wanna stop me at my hours passing by. I will pay to see your day, since I'm bow tie. Dance for me, dance for me, dance for me, yeah. You're the sun. Ah, agar makhsus. Chemi sigarebis masovlobeli var me. ხატვა ძალიან მიყვარს, მაგრამ ეხლა აღარ დავტვირია. იმიტომ რომ ერთ დღეს თვალში რაღაც შემივიდა და ცრემლების წამოსა დაიწყო და მარტო სკოლაში დავდიოდი და ხატვის დროს მე ვერაფერს ვერ ვხედავდი იგეთ. ფანქრებითაც და სახელბავებითაც ვხატავ. უფრო ფანქრებით ხატვა მიყვარს. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. ყველაზე კარგად ხატვა გამომდის პორტრეტების და პრინცესების. ყველაზე ძველი არის თვალების ცხვირის და ტოჩის. ზოგჯერ დამიხატია კიდეც და დაბადების დღეზე მიჩუქი. მე მიყვარს ჩემი დაბადების დღე 16 ივლისი, იმიტომ რომ ბევრს დაჩუქრებს მოწმე. ყველაზე მეტად გამიხატება სამკაულები მოჩუქი. კიდევ მიყვარს ტამაჩიში და კიდეც დავდივარ. და უკვე ერთი წელი იქნება, რაც დავდივარ. იქ გვასწავლიან შპარატებს, გაწელვებს. კიდევ ორნაირი კალათებია და ბევრი რამის გვასწავლიან. პირველად რომ მივედი, მომეწონა, რომ მასწავლებელმა გვაჩვენა შპაგატს შეშლიდა და მეც ვიშვი. ჩემი მასწავლებელი არის ვალენტინე კოზუმი. კარგი თბილი მზრუნველი საყვარელი. ანუ როცა რამე შეგეშლება, ცოტა რომ გაგაცინოს შეგაჩვენებს. ასე რომ თითის წარაზე დავდივარ და ასე დადიან გუგუები, ასე აჩვენა, ასე მოგწოთ გოგოებო, ასე მოგწოთ. ძნელი არის ისეთი შპაგატის გასვლა. ჯერ ესე დივიდი ზიტი. ზიტი. წი შპაგატი და შუა შპაგატი ძნელია. მუსიკა ტამაჯიში აუცილებელია, რომ რიტმს გაჰყო. ბიჭები კიდადიან, მაგათ მიეკუთვნებათ რაღაც წინ სალტო, უკან სალტოები, ეგეთი რაღაცები მიეკუთვნებათ. გოგოებსაც ზოგჯერ კი, მაგრამ ჩვენ უფრო შპაგატებს, ანუ ცერებზე დგომა, თითის წვერებზე დგომა, ეგეთ რაღაცებს გვასწავლიან. კონცერტი არ მქონია, მაგრამ ჩათვლა მქონდა და პირველი ადგილი აღწია. გვაცვია ელასტიკები და თავისი მაიკები, მაისურები. მე დავდივარ ელიტონ პალაჩიბაძის სახელობის ხელოვნების სკოლაში და სწავლობ პიანინოზე დაკვრას. მუსიკაში ვარ პირველ კლასში, არ მეცნელებ, მაგრამ ნოტების დაჭერა მეცნელება.
ესე რომ უნდა დაიჭირო და აქედან უნდა დაიჭირო და გადაიტანო თითები, ეგეც ძალიან ძნელია. მუსიკაზე ყავს მასწავლებელი ციცინო ახალაძე. არის მზრუნველი, კეთილი, საყვარელი. Ძები მინდა გამოვიდე ექიმი და უმკურნალო ბავშვი. ჩემი სკოლა მე მომწონს იმიტომ რომ მომწონს ღონისძიებები. ძალიან საინტერესო დავალებებს გვაძლევენ. მომწონს რომ გერმანულსაც ვსწავლი. კარგი მასწავლებლები და კარგი კლასელები მყავს. ჩემი საყვარელი საგნები არის მათემატიკა და გერმანული. ყველა მასწავლებელი მყავს. მე ვიცი თურქული, ქართული, გერმანული და ინგლისური. კიდევ მინდა ვისწავლო იაპონური. სამოგზაურო წავიდოდი ტოკიოში, კიდევ გერმანიაში და საბერძნეთში. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, мама და დედა. ჩემი ძმა 6 წლისა და ცოტათი ნერვოზნიშლის. მაგიერო მეც უშვილი ცოტა ნერვებს. мама ჩემი არის მხიარული, ცოტათი მკაცრი, საყვარელი, მზრუნველი. დედა არის ლამაზი, მზრუნველი, კარგი. მე ვარ მიზანდასახული, კეთილი, მეგობრული და ასე შემდეგ. მიყვარს წიგნების კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ჩემი პირველი კითხვებისა და პასუხის წიგნი. მე როჯადოსური ჯოხი მქონდეს, მინდა რომ პუტინი გამეკრო. მეორე ფლირა მქონდეს, ანუ უპატრონო ბავშვებს დავეხმარებოდი. ცხოველები მიყვარს, მაგრამ არ მყავს. უფრო მეტად მინდა რომ მყავდეს კურტყელი. შემდეგ მონაწილეს უტოვებ შეკითხვას, თუ რა უყვარს ყველაზე მეტად. ენა მონაწილებდა მიტოვა შეკითხვა. ყველაფერი რა შემეძლოს პირველ რიგში რას გავაკეთებდი? ყველაფერი რა შემეძლოს პირველ რიგში ექიმი გავხდებოდი. კიდევ ჩემთვის სახლს ავაშენებდი. კიდევ მანქანას ვიყიდი. ჩემს ბავშვებს ვუსურებ ჯანმრთელობას. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ საყვარელია. მეგობრული კუთხეები აქვს, სტუმართმოყვარეები არიან. თუ მაგაზანა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.